ვიცხებთ იმედის ფაქტორს ჩვენ შემოგვიერთდნენ ლევან ნიკოლაიშვილი და ბაჩო ოდიშარია. მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. განვაგრძობთ საუბარს გარეჯის საქმეზე და მე მინდა შეგახსენოთ ძველი განცხადებები, რაც მოწმობს იმას, რომ პრინციპში რა დამოკიდებულება ჰქონდა სააკაშვილის ხელისუფლებას დავით გარეჯის მიმართ, ეს ყოველთვის ცხადი იყო და პრინციპში ზედაპირზე იდო ეს ყველაფერი. მოვისმინოთ საგარეო საქმეთა მინისტრების ყოფილი მოადგილეების განცხადებები. გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილს, რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე კონკრეტულად ეს ნაწილი, რომელიც ამ წუთას პრობლემის წყარო გახდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დელიმიტაციის პროცესი აქამდე მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობდა და იმედი გვაქვს, რომ სწრაფად დასრულდება და საბოლოო ჯამში სადავო ტერიტორიები, როგორც ასეთი, გაერკვება. თუმცა ეს ნაწილი კიდევ სადავო ტერიტორიებს არ განეკუთვნება. ექსპერტებს, ანუ ტექნიკურ დონის გადაწყვეტილებების მიღებ ადამიანებს პრაქტიკულად სამშობლოში ღალატის, ესე იგი, ბრალდება წაუყენეს და სთხოვენ პასუხს იმ გადაწყვეტილებებზე, რომლებიც პოლიტიკურ დონეზე იქნა მიღებული. ამ პოზიციებს არ მალავენ, პრინციპში პირიქით ამბობენ, რომ ეს არის ერთგვარი პატრიოტიზმი, ეს არის სახელმწიფოებრივი მიდგომა, ესეთი უცნაური შეფასებებია. თუმცა გარდა უბრალოდ გულგრილი დამოკიდებულებისა სახელმწიფო საზღვრების და დავით გარეჯის მიმართ, ლევან, როგორ ფიქრობთ, რა განზრახვა იდო აი იმაში, რაც ხდებოდა 2005-6 წლებში? Ну, განზრახვაზე, როცა ჩვენ საუბრობთ, ცხადია, უნდა ჩავეძიოთ იმას, რომ ვინ იყო მაშინ ხელმძღვანელობაში და რა მოტივი არსებობდა იმისათვის, რომ აზერბაიჯანისთვის, მიხედვით იმისა, რომ ჩვენი მეგობარი და მეზობელი სახელმწიფოა, გადაეცათ ტერიტორიები, ასე ვთქვათ, ბჭყალებში, რა თქმა უნდა, უმტკივნეულოდ. ჩვენ არაერთი განცხადება მოგვისვენია მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლების და მათ შორის თვითონ სააკაშვილისაც, როდესაც მან განაცხადა, რომ რაღაც სიმაღლეებზეა საუბარი. ნებისმიერი სიმაღლე, რომელიც არსებობს საზღვართან ახლოს, სამხედრო თვალსაზრისით ეს გახლავს სტრატეგიული სიმაღლე და რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი არის ქვეყნისათვის ნებისმიერ სიტუაციაში. ამას რა თქმა უნდა ემატება ერთგვარი გულგრილი დამოკიდებულება იმის მიმართ, რომ სააკაშვილისთვის ხომ ნებისმიერი საქართველოს ტერიტორიის გარკვეული ნაწილი ეს არის ქვაღორღი, არაფერს არ წარმოადგენს. გავიხსენოთ უბრალოდ რა უწოდა მან ლიახვის ხეობის სოფლებს, რომ 150 150 სოფელს ქვაღორღი უწოდა, ხო? და მისთვის რა თქმა უნდა დიდი სიწმინდე ჩვენი ეროვნული ღირსების, ისტორიის, კულტურისა და რელიგიის უზარმაზარი ფასეულობა დავით გარეჯი სარგებელს ნახავდა. სარგებელი რა თქმა უნდა თავისთავად იგულისხმება აქ, მაგრამ მისთვის ხომ ეს არაფერს არ მოადგენდა. თქვენ ნახეთ ხომ იგივე მელაშვილის განცხადება, რომ სადღაც ბერმა რომ კელიასთან სანთელიანთო ჯერეთი, ეს არ არის უბრალოდ ბერი ვიღაცას რომ წარმოუდგენია. ეს გარდა იმისა, რომ ჩვენი სარწმუნოების და ქვეყნის დარაჯია, ის არის ერთგვარი შუამავალი ჩვენი უფალთან, რომელიც ჩვენთვის მოწლოს, მათ შორის ბოდიშქრისტი გამოთქვისათვის, ამ გათახსირებული ადამიანებისთვისაც. და როგორ ფიქოთ, ამ ბერმა სადაანთო სანთელი უკაცრავად მითქვია შეკითხვისთვის, რომ სადღაც თვითონ ააშენა ეს კელია, თუ მის მიერ წინაპრება ააშენეს ეს სიწმინდეები, თუ რომელ საუკუნეში აშენდა და რომ არა ესეთი ბერები, რომლებიც ლოცულობდნენ, რომ არა ერისკაცები, რომლებიც ხმას იქმნენ, რომ არა ადამიანები, რომლებმაც თავი შესწირეს იმას, რომ საქართველოს ტერიტორია ყოფილიყო მინიმუმ ისეთი, როგორიც ეს აქვს. და ეხლა სააკაშვილის პერიოდში კიდევ ხელღავთ ჩვენ თუმე რაები იმალებოდა იმისათვის, რომ გაეჩუქებინა და გაესხვისებინა ტერიტორიები. აბა კარგი ბიჭები თუ არენდან, კარგი ხალბატონები, ვინც გუშინ სტუდიაში იყვნენ, თავიანთი აგარაკიდან გადაწიონ, ოდნავ ღობე, თავიანთი პირადი, რაც მათი არსებული ქონებაა, გაასხვისონ და გააჩუქონ. ეს ძალიან ადვილია საქართველოს ტერიტორიის ვიღაცისთვის მიცემა. ეს თითქოს და ადვილი არის, მაგრამ მეორე მხრივ აქ მთავარი მოტივი გუშინ აღხდებოდა სხვათა შორის ხომ ერთ-ერთ ტელევიზიაში საშინელი და ამაზრენი სიტუაცია თავიდან ბოლომდე, რომ ადამიანების ორი რაღაცა ხდებოდა მინიმუმ ვიძახირო. პირველი, მთლიანად გამართლება იმისა, რომ თითქოს ისინი თავისუფლები არიან და გამართლებული. არავითარ შემთხვევაში ნებისმიერი უბრალო იურისტი გუშინ დამთავრებული უნივერსიტეტის სამართალმცოდნეობის სპეციალობით გეტყვით იმას, რომ გირაო არ ნიშნავს იმას, რომ ისინი გამართლებული არიან. ისინი უბრალოდ არიან გამოშვებული თავდებში და ძიება კლამიმდინარეობს და რა თქმა უნდა მათი ბედი გადაწყდება სასამართლოზე და მე ვიმედოვნებ, რომ გადაწყდა ზუსტად ისე, რასაც ისინი იმსახურებენ. და მეორე, ყველაზე დიდი უბედურება, ადამიანები პოლიტიკური
სპეკულაციისთვის, პოლიტიკური დივიდენდებისთვის, მათი პირადი გამორჩენისთვის, ეს ხომ 9-ზე 9-ია, რომ სკამები მიიღონ, ფული შოვონ, ისევ თავიანთი ადამიანები, მეგობრები, ნაცნობები დაასაქმონ, ყველაფერზე იყვნენ წასულები, ხომ? ყველაფერზე მიდიოდნენ, ავიწყდებათ ყველაზე მთავარი. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა არის ყველაზე დიდი დანაშაული. ჩვენი მიწები ნებისმიერი გოჯიარი წმინდა, რომელსაც თითეული ჩვენი წინაპარი იცავდა, რომელიც ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ ეს ტერიტორიები ყოფილიყო შენარჩუნებული და შენ ვინ მოგცა უფლება ბოდიშვილი ნებისმიერი პოლიტიკიდან გამოვიდეთ? ნებისმიერ მოქალაქეს ვინ მიცა იმის უფლება, რომ ესე ჰაიხარათ ვიღაცას გადასცე შენ მიწა? არაფერი არ თქვა იმ სიწმინდეზე. ჰაიხარათ არ არის ეს. ეს უბრალოდ ხوار ხდება, რა თქმა უნდა, არ არის ჰაიხარათ. ხადია დიდი გამორჩენის და დიდი რაღაცების საფასურია. მთელი ბაჭო, აქ რა არის უცნაური? უცნაური არის ის, რომ აი იმ სტუდიაში ხარ დავასახელებ უბრალოდ იყო ადამიანი, რომელიც სტუდენტური მოძრაობის დროს დავით გარეჯში აწყობდა ერთ-ერთი აქციების ორგანიზატორი იყო. ივერ მელაშვილი ამბობს, რომ აქ ზოგი ერში და ბერში კეკლუცობს და სურათებს იღებს, პოზირებს კელიევთან, არანაირი რეაქცია, არანაირი აღშფოთება. მართლა მიჭირს ამის გააზრება. შენ როგორ არანაირი რეაქცია იყო? არამხოლოდ დარბაში, ჯერ ხო დარბაში სელექცია იყო საოცარი ადამიანების, რომლებიც მოპასუხა. ნუ ჩვენ ხო მივეჩვიეთ ამ სელექციას? ეს მეორეს რო იყო ძალიან საინტერესო ჟურნალისტების პოზიცია, რომელსაც ნული კრიტიკული კითხვა დასვეს, თან ეს არის ტელევიზია, რომელიც ყველაზე მეტად აპელირებს იმაზე, რომ ჩვენ ვართ კრიტიკული ტელევიზია და ჩვენ კრიტიკულს და თუ იმე გვაკრიტიკებს, იმიტომ გვაკრიტიკებს, რომ კრიტიკული კითხვები გვაქვს. ანუ ჩვენ ხო გვაკრიტიკებს და თვალსაჩინო კრიტიკული ტელევიზია. ნულოვანი კრიტიკული კითხვა დაისვა და არავინ არ შეეწინააღმდეგა ივერი მელაშვილს იმაში, რომ მან თქვა, რომ და რატომ აი ვერ ამიხსნია? კაცი ამბობს, რომ ეს ტერიტორია ჩვენი არ გვეკუთვნის. უნდა რომ ეს არის ადამიანი, რომელიც არის ფიგურა ამ შემთხვევაში გმირობის, რომელიც უნდათ რომ გახდნენ გმირობის სიმბოლო, რომელიც მისაკუთრებული იქნება ნაციონალური მოძრაობის მიერ. მერტმა შეარგოთ, კაცო. კი ბატონო, მაგრამ მისაკუთრებული კი არა, მაგათი ნაწილია. უნდა კონდეს ეს შავზე თეთრის თქმა. მოსულა. კი, არ უყურე, ხო და რატომ მოსულა? იმიტომ რომ ეს არის ადამიანების ჯგუფი, რომელიც მაგალითად 20 ივნისის ღამეზე ამბობს, რომ ეს არის გავრილოვის ღამე და არა პარლამენტზე შტურმის ღამე. რეალურად რაც იყო. ეს არიან ადამიანები, ვინც ამბობს, რომ ეს არის კარტოგრაფების საქმე და არა დავით გარეჯის გასხვისების საქმე. ეს გაკრავება შესაძლებელია, ნუ მესმის, ლოგიკა მესმის, ეს პოლიტიკური ბზო. აქ სხვა რამეზეა საუბარი. რა ელექტორალური წარმატების იმედი უნდა ქონდეს პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომელიც ამბობს, რომ დავით გარეჯის რაღაც ნაწილი საქართველოს არ ეკუთვნის? აი რა არის ეს? ეს არის აქცენტი, როგორ შეიძლება? იმიტომ რომ ამას ან დანარჩენი პოლიტიკური პარტიების ადამიანები, ჩვენ ხო ვიცი, რომ ნაციონალური მოძრაობის ელექტორატი არ ყავს, ნაციონალური მოძრაობის ყავს ერთად სექტა, რომელიც რაც არ უნდა თქვა ნაციონალურ მოძრაობამ, ყველაფერი არ არის სხვა. რაც უფრო დიდია ეს ყვილი, უფრო დაიჯერა პოლიტიკური სხვა პარტიების რეიტინგი დაიდო აგერ ბოლო კვლევა და გამოჩნდა, რომ ისინი უბრალოდ აღარ არსებობენ და იზრდებიან ჯამურად. გესმის? ანუ კარგი, კრიტიკულად განწყობილი ნაციონალური მოძრაობის მიმართ იმ პოლიტიკურ პარტიების პოზიცია რა? ეს ტელევიზიები არიან დარჩენილები, თავიანთ რაღაცა. საცივიდან თავი ამოიღეთ თუ არა უნდა ის შეთანხმებები არიან იქვე კონდა თავი საცივი. გესმის? მარტო სტუდიაში ხდება. ისინი თვითონვე ზოგი თავისივე თავის მძევალია, თავის განცხადებების სხვა არც ინტელექტუალური გაქანება ყოფნით, რომ რაღაცა სხვანაირად შეხედონ, ვითარებას გადაათამაშონ. რაც უფრო ღრმად მიდიხარ, ეხლა იძირები ამ ჭაობში, ხა ძნელია დამოუკიდებლად იქიდან ამოხვიდე, ხო? აი ესე არიან უკვე ჩაკეტები ელექტორატი არა, მობილიზება, იქ რაღაცა ფული შევაგროვეთ სასამართლოსთან, იდგნენ მხოლოდ თვითონ. და ცდელობა არის ეს იმაზე გამახსენდა, რომ იძახდი, რომ აქციონ ადამიანი მეთ გახსოვთ, ხო, ექიმ უაჟას ისტორია. და როგორ იყო ცდელობა, რომ მისგან სანამ გათავისუფლებდნენ, მე გამოვიდა ის კაცი, მადლობა მთავრობაზე, რომ დამიხსნაო და მე თვითონ გადავიდა მომინტაცეს იქიდანო და არ გამოვიდა მაგისგან ეგ შაქარაშვილი. ეგ საეგამები კიდე ცალკე, მაგრამ ეგენიც საინტერესო, რამდენი მარცხის შემდეგ მაინც აგზელებს თვითონ მე თვითონ შეცდომებს რაღაცა სიცრუის ბუშტი და დღეს ცდილობენ რომ ეს გამოკვებონ სხვადასხვა მაგალითები და არ გამოდის. სკდება, არც დასავლეთი მიყვება ამაში, არც ხალხი მიყვება. როდის ისწავლიან ჭკუას? ბატონ გოგო, არ არის საჭირო რომ ისწავლონ ჭკუა. ეხლა მე რა მინდა გი დასრულდნენ ამ უჭკუობაში? ესე იგი, ჩვენ გვაქვს თვითაღიარებები, რომელიც აბსოლუტურად ნათელ ფენს ამას და ჩამას არ რატომ გას ყურადღებას არ აქცევენ? იმედია პროკურატურა ამას ყურადღებას მიაქცევს. პირველი თვითაღიარება იყო სააკაშვილის, რომელმაც თქვა, როგორც კი
გაიჟღერა ამ საქმემ, თქვა რომ ეხლაო გამოვლენო იტყვიანო რომ მეო იქ აზერბაიჯანელ ბიზნესმენ შევეკარი და 70-80 მილიონი ავიღე ამაში. კუდია ეცო ჩაოლები. ესე იგი 10 მილიონი თავიდანვე მოუტეხა იმებს თავისთვის გადადო იქ 7 პირდაპირ დაიკეთა რომ უთო მეორე არა კონტაქტი. ხო? მე მოყავდილეზე ამბობს მანჯგალაძეზე მოყა იმას გამოხიძე რომელიც ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრი იყო მაშინ ერთ-ერთი ლიდერი და განაცხადა პირდაპირ რომ არ არის და არც იქნება გაყიდულია ფული აღებული გვაქვს ამიტომ არ არის და არც იქნება არც იფიქროთ რომ გარაჯი საქართველოს ხო პირ ეს არის თვით აღიარებები ხო გამოვიდა მელაშვილი და თქვა ხო რა აქ კითხვის ნიშნები აღარ არის ამასთან დაკავშირებით მე ფიქრობ თუ ლოგიკა გაქვს მოდით შეიძლება კიდევ ერთი სტუმარი უნდა მოვიწვიოთ ამჯერად ჩართვაზე თედო გორგოძე კარტოგრაფიის სპეციალისტი არის ჩვენი სტუმარი მოგესალმებით იცით როგორც სპეციალისტმა ხო გაანალიზოთ ის არგუმენტები რომლებზეც საუბრობს ივერი მელაშვილი რაიმე ლოგიკასთან ახლოს რაციონალურ ხედვასთან ახლოს აი თქვენ სპეციალობასთან ახლოს არის ის რაზეც საუბრობს ის რომ 200,000-იანი რუკა არ გამოგვადგება რომ ის არის ხარვეზიანი და არ შეიძლება მას დავეყნოთ და სხვა არგუმენტები. დიახ, ესე იგი რა მინდა ვთქვა, პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღინიშნოს ეს ხალხი, ვისაც აპელირებენ, რომ კარტოგრაფები არიან, არანაირად კარტოგრაფიასთან მათ კავშირი არ აქვთ. და რატომ? თუ ისინი კარტოგრაფები არიან და თანაც მეცნიერები როგორც ამბობენ, მაშინ სულ მინიმუმ მათ ერთი მაინც სამეცნიერო ნაშრომი, სტატია, მონოგრაფია და ასე შემდეგ უნდა ჰქონდეთ სადმე გამოქვეყნებული. მე პირდაპირ მინდა ვთხოვო მათ დამისახელონ წყარო, სადაც მათი კარტოგრაფიული მოღვაწეობა იქნება ასე ვთქვათ, ასახული და უკან წავიღებ ჩემს სიტყვებს და ბოდის მოვიხდი. რაც შეეხება კონკრეტულად არგუმენტებს 200,000-იან რუკასთან დაკავშირებით, ეს არის სრული აბსურდი. ვერც ერთი კარტოგრაფი არა თუ საქართველოში მათ შორის მითუმეტეს არა კარტოგრაფები ვერ დაამტკიცებს ამ რუკის უარგისობას. მე როგორც სპეციალისტი აი ხაზგასმით ვაცხადებ რომ ცალსახა 200,000-იანი რუკა იყო თავისი დროის ყველაზე ზუსტი და ყველაზე დეტალური კარტოგრაფიული მასალა, რომელსაც უკვე იყო საუბარი ამ გადაცემის წინა ნაწილში, ასე ვთქვათ, რამდენი რამე ემყარებოდა თავის დროზე. ასე რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი და ეს ჩემი აზრით იმის მტკიცება, რომ ეს რუკა არის უვარგისი, თანაც ასე ზოგადი ფრაზებით, როგორც ამბობს ბატონი ივერი ან თუნდაც ადვოკატები და იქ რაღაც მაგალითი მოჰყავთ ეგრეთ წოდებული მინსკის რუკის. ეს საერთოდ გაუგებარი ტერმინია, არანაირი მინსკის რუკის შედარება საქართველოს ასე ვთქვათ ტერიტორიის რუკებთან არ შეიძლება. ეს არის სრული აბსურდი. კიდევ მოვითხოვ, დამისახელონ კარტოგრაფიული სახელმძღვანელო ან რაიმე ოფიციალური ნაშრომი, სადაც იქნება დასაბუთებული მეცნიერულად ამ რუკის უარგისობა, უზუსტობა და პლუს ამ რუკის მათემატიკური საფუძვლის, ანუ მიუფლინგის პროექციის, რომლის აი პირდაპირ ვიტყვი უხეშად აზრზეც კი არ არიან ეს ადამიანები, ისე ატრიალებენ, სადაც იქნება აი ამ მიუფლინგის პროექციის უარგისობა. ამ პროექციას სხვათა შორის დავამატებ, რომ დღემდე იყენებენ ევროპის რამდენიმე ქვეყანაში და მათ შორის გერმანიაში, რომელიც კარტოგრაფიაში და გეოდეზიაში ყოველთვის პირველი იყო მსოფლიოში და დღემდე პირველია. აი ეს არის ბატონო თედო, იცით რა მაინტერესებს? აი მაგალითად, ყველა ამ ქარს რაღაც დარკს აქვს თავისი ეთიკის კოდექსი. Ну მაგალითად, აი ჰიპოკრატეს ფიცი ექიმებთან, მედიასთან ეთიკის კოდექსი მართალია ის პრაქტიკულად არ ფუნქციონირებს, მაგრამ მაინც კარტოგრაფებს აქვს თუ არა მსგავსი ეთიკური რაღაც ფარგლები? აი რამდენად ნორმალურია, როდესაც კარტოგრაფი გამოდის ერთი წუთით ჰიპოთეტურად დაუშვათ, რომ ივერი მელაშვილი მართალია? როგორ შეიძლება ამ შემთხვევაშიც კარტოგრაფი გამოდიოდეს, აკეთებდეს პოლიტიკურ განცხადებებს იმასთან დაკავშირებით, რომ შენი ქვეყნის ტერიტორია, რომელიც არის სადავო, ეკუთვნის სხვა ტერიტორიას? რამდენად დასაშვებია ეს?
ეს პირველ რიგში ხმამაღლა უნდა ვთქვა, რომ ეს ადამიანური თვალსაზრისითაც კი დაუშვებელია. შემდეგ სპეციალობას რაც შეეხება, ასე ვთქვათ, პირდაპირ ვიტყვი, სიძულვილის ღირსია ყველა ის კარტოგრაფი, კიდევ გავიმეორება, არ არის ბატონი ივერი კარტოგრაფი, მაგრამ დაუშვათ არის. სიძულვილის ღირსია ყველა ის კარტოგრაფი, რომელიც თავის ტერიტორიას უნდა იცავდეს და არავის არ აქვს უფლება ის მასალა, რომელზეც ასე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის სასიკეთო მდგომარეობა ასახული, არ გამოიყენოს საქვეყნო მიზნებისათვის. ეს უფლება ვინ მისცემ ხალხს? მე პირადად აქამდე მაინც ვფიქრობდი, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ, ასე ვთქვათ, მაინც და მაინც დამნაშავეები და იყვნენ შეცდომის მსხვერპლნი. მაგრამ კომპეტენტურები, კი ბატონო. არაკომპეტენტურები, მაგრამ აი მხოლოდ გუშინდელმა დღემ უკვე შემიცვალა აზრი და სხვაგვარად ვფიქრობ უკვე და დარწმუნებული ვარ, სხვაგვარად ფიქრობს მთელი საზოგადოება, მთელი ქვეყანა, ვინც ეს ნახა, ან კიდევ აწინახავს და მე მინდა საზოგადოებას მივმართო, ვინც არ იზიარებს სიმართლეს. ხალხო, რამ დაგაყრუვათ უკაცრავად ამ სიტყვისთვის, ან რამ დაგაბრმავათ, როცა შავით თეთრზე წერია რა არის სიმართლე. და რაც შეეხება ეს, ასე ვთქვათ, აი ნებისმიერი სპეციალობის ადამიანს, იქნება ეს მეცნიერი, იქნება ეს ტექნიკური შემსრულებელი და ასე შემდეგ, არავის არ აქვს ამის უფლება, რაც ჩვენ ვახსენეთ. აი კონკრეტულად ახლა კარტოგრაფებს ჩვენ ჰიპოკრატეს ფიცის მსგავსი არ გაგვაჩნია, მაგრამ ხომ არსებობს კანონები, იგივე მორალური კანონები, რომლებიც ყველა ადამიანისთვის, ყველა პროფესიის წარმომადგენლისთვის არსებობს. აი ამის დაუცველობა ეს არის მიუღებელი ჩემთვის და პირდაპირ ვამბობ, რომ ყველა ასეთი ადამიანის მტერი ვიქნები ყოველთვის. არ ვიყავი აქამდე მტერი, მაგრამ აი აღელვებული ვარ უკაცრავად გასაგებია თქვენი განწყობა და ალბათ ბევრი იზიარებს ამ დამოკიდებულებას. მადლობას გიხდით ჩართვისთვის, თედო გურმესი, მადლობა თქვენ რომ მაშინ თამამას. რას ამბობთ, რამ დააბრმავა ეს ადამიანები? პროკურატურას აქვს ვერსია მოტივთან დაკავშირებით, მაგრამ ჯერჯერობით არ ამხელს მას. თუმცა, როგორც ჩანს, აღიარებითი ჩვენებების მთელი სერია არის. რაღაც ესეთი პერიოდი, იმიტომ რომ საინტერესო განცხადება გააკეთა აკაკი ბობოხიძე, მე ახლა მინდა რომ ეს სულ ახალი მასალა არის, ახლა მომაწოდეს და მინდა რომ გავაცნო მაყურებელს. მისი სიტყვებია: საინგილოზე, კახსა და სოჩაზე არ აქვს საქართველოს პრეტენზია, ასევე ვერ ექნება პრეტენზია დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ნაწილზე. განცხადება საკმაოდ ვრცელია. კიდევ ერთ ფრაგმენტს წაგიკითხავ. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი გაფანტული არის დაახლოებით 30 კილომეტრის მანძილის სიგრძეზე, აქედან ნაწილი არის დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიის სიღრმეში და მასზე არასდროს არც ერთ ხელისუფლებას, მათ შორის დღევანდელ ხელისუფლებასაც პრეტენზია არ აქვს და ვერც ექნება. და შემდეგ ის ძალიან ვრცლად აღწერს იმას, რომ ეს დიდი კომპლექსი არის გაყოფილი რამდენიმე ნაწილად, რომ ერთი ნაწილი არის საქართველოს ტერიტორიის ფარგლებში და აზერბაიჯანულ მხარეს მასზე არ აქვს პრეტენზია, არის შეუთანხმებელი ნაწილი და არის ნაწილი, რომელიც არის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და მასზე უკვე ქართულ მხარეს ვერ ექნება პრეტენზია. ესე დაალაგა ბატონო ბობოხიძე. მისი ბატონი მამხანაკა, ბატონი არა ისაკა, რა ბატონი ერთ. როგორც ბატონი ჟურნალისტობა საყვაკენ. არა ამხანაკი კაკუში. თაღლითებს როგორც ჩვევიათ. ერთ ჩვენ ერთხელ ვიღაცა ჩაეკითხება. ეს არის ბატონი, ის შეიძლება. ამ ნაწილზე იცი რა სიტყვის? მე ბერთუბანი ვიგულისხმეო, რომელიც ვიცით რო იმ გამყოფი ხაზების იგი დაი დარჩენილი. მე მიჩვენება თუ ახლა სტილობენ გამოძრომა სიტუაციიდან. მე მგონი მე ვაშინ ის განცხადება ძალიან აჭრას. ეს არის ისე უტიფრო ერთადერთი ადამიანი, როგორც ახლა მეც ახლა მივიღე აკეთე წავიკითხავ. ეს არის ცნობილი საზღვარცველი დავით კაცარაო, რომელიც ხშირად აქტიურობს და დადის იმ რუსებს რუსებს როაშენებენ ჯარისკაცებს. არა, დაგრეხო გარეჯის სამ ჩარვაჩაბილები როაშენებენ ჯარისკაცებს. პოლიტიკური კამპანია პრეზიდენტის წინააღმდეგ. ის არის ჩავყვათა შორის, მაგარი რაღაცა გუბაზმა დაარქვა მინაპირა ერისთავი და ზამნაწოს მე. სპასპეტი ყოველ შემთხვევაში ეს მან აღიარა, ეხლა გაგიკვირდებათ, მაგრამ აი ციდან დაგიკითხავთ რა. კარტოგრაფების ის პოზიცია, რომელიც გუშინ პირდაპირ ეთერში გაჟღერდა, იმის თაობაზე რომ გარეჯი არ არის ჩვენი, ჩემთვის ეს ფორმულირება კატეგორიულად მიუღებელია, ანტისახელმწიფოებრივი და ამ პოსტს დავიწყებ იმით, რომ გარეჯი საქართველოს. მე ისე გავახილე ეგენი, რომ აზერბაიჯანთან საზღვარზე არ ექნებათ პრობლემა.
იმავე ფორმით ნუ გამოიყენებენ პროტესტს, რა ფორმითაც ხელავსი გამოიყენებენ. არა, აი ერთი ძალიან საინტერესო ამთავრებ, ეხლა ცელი განმარტება აქვს მე თხრობა, რაც ემთხოვა. აი, არ გინდა ნოდარის. არა, მაგას არ მოუყვები, ცხადია, მაგრამ ჯერ ერთმანეთში ჩამოყალიბდით. არა, ერთმანეთში არა, ეს მხოლოდ მეტყურებს ერთ რამეზე. ბატონი კაცარავა უფრო დამოუკიდებელია, უფრო თავისუფალია მანევრებში, ვიდრე დანარჩენი ოპოზიცია. აი, კაცარავა ნუ მოყვავს არგუმენტად რა, ანუ რაღაცა. ყველაზე იცი რატო ბავარი, წაკითხული აქვს ის დოკუმენტი, როდითიც ვიწყებთ 96 წაკითხული. რა იგრაცი, ეჭვება რა შეიძლება. აი, ძალიან მარტივად ანაცვლებს საზღვრებს ადამიანს. აი, რაც ჩვენ ეხა წაიკითხეთ, ხო? ამ პრინციპითო ჩვენ ეს იმის საინგილოზეც არ აქვს პრეტენზია. არ აქვს კაღზე პრეტენზია და ასე შემდეგ, ხო? უბრალოდ როგორი ის არის ჩანაფიქრი არის ამ ლოგიკას რომ მიყვეთ არც აფხაზეთს და სამაშობლოზე არ მოქონდეს პრეტენზია, მithumetes რუსეთმა ხო უკვე აღიარა. ამათვის ეს არაფერი არ არის კიდევ ერთხელ ნებით, იმიტომ რომ არაფერი არგუმენტია, კაცო, რუსები ქვების ხროვა. ჩვევაში არის, სწორია. მეორე კიდე უმნიშვნელოვანესი მომენტი რა არის კიდე. წარმოიდგინეთ, რომ ეს ადამიანები, როდესაც მოლაპარაკებას მონაწილეობდნენ, ხო? ექსპერტების სახით. ბატონ გოგა საგერ მილიონ მოლაპარაკებაზე აქვს მიღებული იგივე სამაჩაბლოს საკითხებთან მიღებული მონაწილეობა და დამეთანხმება, რომ მოლაპარაკების პროცესის დროს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ექსპერტი რა ინფორმაციას გაწვდის შენ. ვინაიდან მეწილად მასზე ხარ დამოკიდებული, მეწილად მის პროფესიონალის ეყნობი, მეწილად ის ინფორმაცია არის ღირებული და მნიშვნელოვანი და ჩვენ აქ გუშინ გებულობთ, რომ თურმე ჩვენ ყოლია ამ მოლაპარაკების პროცესში ექსპერტი, რომელიც თავიდანვე იძახოდა იმას, რომ ეს ჩვენი ტერიტორია არ არის. თავიდანვე აკეთებდა ამ განცხადებას და თავიდანვე აჯერებდა ნებისმიერ ხელმძღვანელობას. ეს მეორე საკითხია, იმათმა რატო დაიჯერეს და თუ დაიჯერეს და სხვა პასუხობის საქმეა და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ის ნახე, გასარკვევი არის აუცილებლად. ეს ხალხი საერთოდ როგორ მოხდა აქ ექსპერტებად? კი, ეს ეს რა ბექგრაუნდი ჰქონდათ, რა ბიოგრაფია ჰქონდათ? აქ იცი რა არის, ეს პრეტენზია არის ინტელექტანაც, იმიტომ რომ ის რაც გუშინდა დღეს გაჟღერდა ამ ადამიანებს. არა მარტო, ამათ რა მოტივები ახასიათებდა თავიდანვე, ვინ შეიყვანა ესენი ექსპერტებად? ხომ არ იყოს სხვა ქვეყნის მიერ დავალება? ბატონებო, ჩვენ ნელ-ნელა უნდა დავასრულოთ ჩვენ რაცემა. მაგ ერთი კითხვა, ეს ირიბას მოტივაციასაც ეხება, აი გოგოს ვინა უკითხოდა, ჩვენი რეაქციის არის საინტერესო. თუ კი ეს საქმე მივა ლოგიკურ დასასრულამდე და დამტკიცდება ეს ის, რომ ანგარებით რაღაც მოტივების გამო ამ მიწის გადაცემის ხელობას ქონდა ადგილი. არის ეს თუ არა საკმარისი საფუძველი იმისათვის, რომ ნაც მოძრაობა და სხვა ამ პარტიის ფილიალები უბრალოდ აიგზავნოს? მე პირველ რიგში დავიწყებ იმ ადამიანებს, ვინც იმ პროტოკოლს ხელი მოაწერა თავის დროზე, იმ პროტოკოლს, პროტოკოლს, წინა პროტოკოლს, რომელიც გამზადდა იმისთვის, რომ მე ყოფილიყო დამტკიცებული, სადაც ეს, ასე ვთქვათ, გადატანილი იქნა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე იმ კომისიაში, სხვა წევრებიც ხო იყვნენ. აი, მე იმ ადამიანების ვინაობა მაინტერესებს, თუმცა ვიცი, მე მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს და საზოგადოებას გასცენ პასუხი. ქართველი ადამიანებმა, რომელნაც კარტოგრაფიის არაფერი არ იციან, სხვადასხვა დაწესებულებებში მუშაობენ, მაინც და მაინც ისტორია ხო იციან? ხო? ის სკოლაში ხო სწავლობდნენ? გაგებული ხო აქვთ 13 ასურელი мама გარეჯი, ინწვისი, ის რა ქვია, ზედაზენი. გაგე ხო? ამას ხელს რო აწერდნენ. ამას ხელს რო აწერდნენ პროტოკოლს, რომელშიც იწერა, რომ ეს სწორი არის ეს ხაზი და არა ეს ხაზი და გამოდის რომ გარეჯი სხვისია. იმაცე აღარ ლაპარაკობ, ხა ნაციონალურ მოძრაობაზე, ეს ბოლშევიკური მოძრაობა ამას ვიძახი რამდენი ხანია და ეს არ გამოვლინდა მარტო დღეს, მთელი მათი საქმიანობა არის ბოლშევიკური საქმიანობა და რუსეთს ემსახურებოდნენ ყოველთვის ალასანიათი დაწყებული ფსბ-ს ოფიცრით კგბ-ს სკოლაში გამოზრდილი ბიძა. ვიზა რა თქმა უნდა, სააკაშვილით, რომელიც კგბ-ს ჯარში ფიცი აქვს მიცემული და სურათი მაქვს ეს ნანახი და არსებობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღარ ვამბობ არაფერს მის მინისტრებზე, ხო? მე იმ ადამიანებს, ის ადამიანები ჩუმად რატო არის? და ჩვენ ხო ვიცით მათი გვარი და თვითონ გამობძანდნენ და თავისი პოზიცია დააფიქსირონ საზოგადოებასთან, იმ პროტოკოლს ხელს რო აწერდნენ. ვიცით და დღეს რო სკამები აქვს ამოდებული ერთ ადგილას, ხო ერთი აგვიხსნან. მოტივაცია რა იყო? ივერი მელაშვილი? ეს პრაქტიკულად გაუნათლებელი კაცი, რომელსაც ჩვენ აი უყურებთ, რომ ეს კაცი იყო გადამწყვეტი და იმათმა ბრმად ხელი მოაწ და მაგათ მოეკითხებათ. და მე მინდა პირველ რიგში რომ თქვა გამოძიება არის ეს თუ ვინ ეს საბუთები უნდა გამოვიდეს, ჩვენ უნდა ვიცნობდეთ ყველა ადამიანს, ვინც მოაწერა პროტოკოლს ხელი, რომლითაც დაუშვა
რომ დავით გარეჯი შეიძლება არ იყოს საქართველოს ტერიტორიაზე. ბაჩო, მოტივაციის ნაწილზე. ხო, მოტივაციის ნაწილზე მინდოდა, იმიტომ რომ ივერი მელაშვილზე გუშინდელ ლაივებამდე, სადაც მან თვითონ ილაპარაკა საკუთარ მოტივაციებზე ყველაზე კარგად. მანამდე როგორი გაშქების ველი არსებობდა ოპოზიციურ მედიაში, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც არის პირველი აპოლიტიკური, მეორე ეს არის ადამიანი, რომელიც არ წარმოადგენს მხარეს, ეს არის ადამიანი, რომელიც უბრალოდ თავის საქმეს აკეთებდა, ეს არის სინდისის პატიმარი კარტოგრაფების პატრიოტი. ხოლოდ იმისთვის არის ციხეში, რომ იმედზე დაწერილიყო გარეჯი საქართველო. რა თქმა უნდა. გუში ნიუელი მელაშვილმა ეს ყველაფერი მივიღოთ ჩვენ მხედველობაში. მოცემულობა. კი. გუში ნიუერი მელაშვილმა მიხეილ სააკაშვილი რო ჩაერთო ლაივში, მიხეილ სააკაშვილის ბოდიშის მოხდაზე ნიუერი მელაშვილი ატირდა. ანუ ეს ხო ხვდებით, ანუ მიხეილ სააკაშვილი შენში ესე ძლიერ ემოციურ სპექტს წარმოშობს. ანუ ეს უკვე როგორი კალიბრი არის, ანუ აი ვიდეოები ხო გვაქვს ნანახი რაღაც მიშისტი ქალების ლექსებს რო უწერენ და რა დროშა მოქცა მიშამამ და ეგ სექტანტები რო არიან. ანუ მიშა სააკაშვილის ბოდიშზე რო ადამიანი ესეთ ძლიერ ემოციურ ფონს გაძლევს მიხეილ სააკაშვილი. ანუ იქ თავდება უკვე საუბარი იმაზე, რომ შენ მხარეს არ წარმოადგენ, თან როდესაც ისწრება, რომ შენ მიდიხარ, ოპოზიციურ ტელევიზიაში, ისეთ პოლიტიკურად მოტივირებული არის, სააკაშვილი უფრო წმინდა, ვიდრე დავით გარეჯი. ხო, ეგ არის თავარი აქცენტი აქ ზუსტად რა. რავი, ეს ადამიანი პოზიციონირდა, თვითონვე პოზიციონირდა, არავინ არ დახმარები არავის ამაში და არავის რაღაც ესე ხარია გაუკრავს. ანუ მოტივაცია რა, ნიშას რემლი? კი, ანუ დამატებითი მოტივაცია. აუ, უყურე რითი შეგიძლია შენ რა ადამიანის შინაგანი მოტივაცია დაინახო მის ემოციაში, ხო? ერთადერთი რაშიც მის ემოცია გამოიხატა გუშინ ორ ფილი ამ სამთვის გამოლობა შეკაცო. იყო მიშა სააკაშო ბოდიში მოხვდა და ატირდა. ან მან უკვე ყველაფერი საკმარისი არის, ხო? მე ყველას საკმარისი უნდა იყოს მაგაზე. სამჯერ უსმინე იმ ჩანაწერს, რომელიც გამოაქვეყნა პროკურატურამ ვიდეო ჩანაწერი, სადაც თავის დეპარტამენტის ხელმძღვანელს ივერი მელაშვილი უხსნის რაღაც კითხვებს. მას უკვე ვერაფერი ვერ გავიგე. ამიტომ ჩემთვის ურთულესი შესაძლებელი ამ ადამიანს საერთოდ რამდენად თანმიმდევრულად აქვს პასუხები კითხვაზე რა. და რასაც ის ყვება და საერთოდ რამდენად აქვს აი ეს ბაჩო სწორი მე მგონი ამის გათვალისწინებით გამოუშვეს განეთ სპეციალურად რა ეს ყველაფერი დაინახა გამოძიება რა შეეხება აი ამ სლოგანს რა ამ გარეჯის საქართველოს და მე ვისმენ 1000 კრიტიკას და ამას ქონდა ორი ფაზა ერთი იყო არჩევნებამდე მეორე არჩევნების შემდეგ ეს სლოგანი ხა ჩვენ აქ მუშაობთ ამ ტელევიზიაში ვიცით გაჩნდა მას შემდეგ რაც ეს საქმე დაიწყო აღიზარდა მაშინვე დაიწყო უკვე წინააღმდეგობა რას ისწულელია და პოლიტიკურ პროცესმა არჩევნების წინ უბრალოდ მიიყვანა ეს აქამდე ეს არ ყოფილა არანაირი საარჩევნო სპეციალურად გამიზნული როგორც უნდა შეფუთვა შემდეგ მათ თვითონ დაივიწყეს გადაეთვნენ არჩევნებზე იმედით რომ მოიგებენ მიიღეს გამანადგურებელი მარცხი და ზიანი და შემდეგ უკვე კლავ გააქტიურეს ეს თემა იმისათვის რომ აეხსნათ რომ ბოიკოტს აზრი აქვს ისევ წამოწიეს პოლიტპატიმრების თემა და ხო ჭირდებათ ესე ჭირდებოდა ზაფხულში რომ ის მოკლული ადამიანი თუ დაღუპული ადამიანები თუ მიადენ მოკლულები ასევე იყო საჭირო პოლიტპატიმრების თემა და ჩვენ ეს სპეკულაცია მივიღეთ და ეხა ეს ყველაფერი ბრალდება ტელეკომპანია იმედს ვითომ ჩვენ რაღაც და თუ დაბრალდა ნაცმოძრაობას უნდა აიგზალოს თუ არა ნაცმოძრაობა არათუნდა აიგზალოს მისი მიმდევრებს უბრალოდ ძალიან მარტივად უნდა აუხსნა რომ ისინი არიან მინიმუმ ყველაზე რბილად ვიძახი დაბრიყვებულ გაბრიყვებული ადამიანები. აზრი არ აქვს. აბსოლუტურად არავით არის. ამით კიდევ ერთხელ მინდა ერთი რაღაცა აღვნიშნო. აი დიდ ეკრანზე ჩანს დავით გარეჯი. ხო? როგორ შეიძლება ადამიანს თავში ყოველგვარი პოლიტიკის გარეშე პოლიტიკური мотиваცია ეს ხელისუფლება არ მოწონს, წინა მოწონს თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს ტერიტორია, ეს ჩვენი ეროვნული სიწმინდე და საგანძური, ესე მარტივად თქვა რომ ჩვენი არ არის. ცოტა მაინც არ უნდა გცხენოდეს. ბოდიშს ვიხდი აი კიდევ ერთხელ. საერთოდ არ მაინტერესებს არანაირი პოლიტიკა. ხო ამ ქვეყნის შვილები ვართ, არა? როგორ ვი მოგცა შენ უფლება ღვთის წინაშე, ერის წინაშე, შვილები, შობლების, წინაპრების, დაღუპული ჯარისკაცების წინაშე, რომ აი ეს სიადულად იძახი, რომ ეს ჩვენი არ არის რა. და ბატონო გოგას და ვამთავრებთ გადაცემა. 6000 ბერია აქ. 6000 ბერია შეწირული ამას. 6000 ბერი და ეს არა მარტო ჩვენ მატიანეშია და რაც თავარია, ყველაზე მნიშვნელოვანი. დავით ხიდაშელი, რომელმაც რეალურად თავისი სიყვარულით ამ ქვეყანას მისცა შესაძლებლობა რომ ეს დღის წესრიგიდან ეს კითხვა ამათმა შერაცხეს რუსეთის აგენტად. სალომე ზურაბიშვილი შერაცხეს რუსეთის აგენტად. ბიძინა ივანიშვილი შერაცხეს რუსეთის აგენტად. ეს არის ამათი სახე, იმიტომ რომ
თვითონ ხიტა შელზებს და ისევა დაკარგეს ყველა ტერიტორია თვითონ არიან ქვეყნის თვითონ არიან იმ ქვეყნის მსახურები და ამას დადასტურება აგერ წერია იმასე რა ქვია ეკრანზე დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად და მადლობა მაყურებელს რომელიც ამ დრომდე ჩვენთან ერთად არის სამშაბათს ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვიქნებით ეს იმედის ფაქტორია მშვიდობიან ღამეს გისურვოთ მე მშვიდობებით სამშაბათამდე გარეჯი საქართველოსა